Საერთო არ გამოჩენილა არავინ. Უკვე მესამე დღეა. Არ ვიცით ისინი რა დღეში არიან და ეს ხალხი კიდე კაც მარტის რა დღეშია. Არაფერი არ ვიცი, ჯანმრთელობის შესახება ის ჩემი შვილსა. Თიაქარია, აი ამ სიცივეზე რომ გაუსწრეს. ხო უნდა დაგვიყოფოს უმთლად. Rusi სამხედროები ქართველებს ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვრის უკანონო გადაკვეთაში ადანაშაულებენ. Ადგილის საიდანაც გრევისხეველები გაიტაცეს გუშინ საღამოს ევროკავშირის დამკვირვებლებმა ადგილობრივი მუნიციპალიტეტის და სატყეო სამსახურის წევრებთან ერთად დაათვალიერეს. დაპირების მიუხედავად შეხვედრაზე ოსური მხარის წარმომადგენლები არ მივიდნენ. Რუკების შესწავლის შემდეგ გაირკვა რომ 16-ვე პიროვნება ქართული მხარის კონტროლირება ტერიტორიაზე დააკავეს. Რუკების შევაჯერეთ ჩვენი რუკებით, ევროკავშირის რუკებით და დაზუსტდა რომ 100 მეტრით კიდევაც საქეთ იყვნენ ჩვენ კონტროლირებულ ტერიტორიაზე. Არ გამოცხადდნენ იქიდან, რუსეთიდან, რომელთაც დიდი დანაშაული ჩაიდინეს, რა თქმა უნდა. საზღვარი იმად გადმოკვეთეს და ჩვენებს ამტყუნებენ. Rusii mesazgulebis mier sakartvelos mokhalakhebis gatatsebas evrokavshiris sadamkvirvelo misia dges gamoekhmaura spetsialur gantskhadebashi natkvamia rom shekhvedra kartul da usur mkhareebs shoris romelits incidentis shemdeg dainishna ar shedga rats kide verti nishania rom zamtrisvis administratsiul sazgvartan shekhmili mdgomareoba shesadloa kide upro gartuldes საბადის მხარე ცდილობს ეგრეთ წოდებული სახელმწიფო საზღვრის დაფიქსირებას და სამართლო განაჩენები თითქოს და უკანონო საზღვრის გადაკვეთაზე სამართლებრივი სტატუსის თავისი წარმონაქმნის გაზრდას, რაც სრულიად აბსურდი არის, ეს არის მათი მხრიდან საქართველოს სამართლის დანაშაული. Ქართველების გატაცებაზე შეშფოთება ბრიტანეთის და ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმაც გამოთქვეს. ალექსანდრე შტუბი დამკვირვებლების ოკუპირებულ ტერიტორიაზე შეშვებას ითხოვს. დევიდ მილიბენდი კი ფიქრობს, რომ მსგავსი ფაქტები და პროვოკაციები საქართველოში არ დასრულდება, სანამ რუსეთი 6 პუნქტიანი დოკუმენტით ნაკისრ ვალდებულებებს არ შეასრულებს. Ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია ინფორმირებულია და მე ჯიდრო კონტაქტში ვიმუშავებ მათთან, რომ ამ კონფლიქტურ რეგიონებში ამდაგვარი პროცესები არ განვითარდეს, მაგრამ გარკვეულწილად ჩვენი შესაძლებლობებიც ან თვალსაზრისით არის შეზღუდული. Მაგრამ დღეს თუ არა ხვა, ოკუპანტებს აქ ჩადენილ დანაშაულის გამო, მათ შორის ამ დანაშაულის გამო, აუცილებლად პასუხს ვაგებინებთ საერთაშორისო სასამართლოებში. 16 ქართველი რუსმა სამხედროებმა იარაღის მუქარით გრემისხევის ტყიდან ახალგორში კვირას გადაიყვანეს. იმავე ღამეს ნათესავებთან დაკავშირება მხოლოდ ერთმა დაკავებულმა შეძლო. მას შემდეგ გატაცებულები ოჯახის წევრებთან კონტაქტზე არ გამოსულან. სეპარატისტები მძევლად აყვანილთა ერთ-ერთ ახლობელს დაპირდნენ, რომ ხვალ ახალგორის იზოლატორში შესვლის და მათი მონახულების საშუალებას მიცემენ.